აი ადამიანი აღსარებას ამბობს, გარეგნულ სინანულს გამოხატავ, მე ვუყურებ და ვხედავ, რომ არ არის ეგ სიმართლე. რაც სათქმელია იმას არ ამბობს. ზედაპირზე ტივტივებს. ამიტომ გადის წლები და როგორც ვერ იცნობდა ღმერთს, ისე ვერ იცნობს. არაფერი არ ხდება. ტყუის, მიზეზებს, ფესვებს გაურბის, შიგნით ჩასვლა არ სურს. გულწრფელი აღსარების დროსაც კი მას არ გონია ყველაზე ცოდვილი საკუთარი თავი. შეიძლება ვიღაცა თქვას, რომ ეხლა ამას რო ხედავ, შენ როგორ უძლებ ამას, ეს გატყუილებს, ეს გატყუილებს, მატყუილებს. საკუთარ თავსაც ატყუილებს. სინდის იმშვიდებს, ამიტომაც არის რომ ვეზიარებით და შედეგი არა გვაქვს. იცით რატო არ განვიკითხავ და როგორ ვიტე, იმიტომ მეც ეგეთი ვარ ზუსტად. ჩვენ ყველანი ესეთები ვართ. ჩვენ გვინდა რომ ქრისტიანობა, წმინდა წერილი, წმინდა მამები, ეკლესია როგორც საიდუმლოება, ადამიანური ლოგიკით, ჩვენი რელიგიური გამოცდილებით და ადამიანური ინტუიციით და ზნეობრივი ნორმების ჩვენში არსებობით გავიგოთ და ვერ გაიგებ. ღმერთის გარეშე ღმერთს ვერ გაიგებ, გესმით?